ხალთა მიმართ ძალადობის საკითხი დღემდე ტაბუდადებულ თემად რჩება. ჩანაწერ სახალხო დამცველის აპრილისთვის ბიულეტენში ხვდებით. დოკუმენტში თამოყრილია საქართველოს მაღალმთიან რეგიონებში დაფიქსირებული გენდერული თუ სხვა სახის პრობლემები. ბიულეტენში მაღალმთიან აჭარაში ბავშვთა უფლებების და ოჯახში ძალადობის კუთხით არსებულ ინფორმაციასაც ხვდებით. ხარვეზებია დაფიქსირებული სკოლამდელი აღზრდის დაწესებულებებშიც. ლანა ძაძამია გაეცნო სახალხო დამცველის აპარატის ბიულეტენს დეტალები მის რეპორტაჟში. Mahalmtiyani acarı skolamdel daçesebulebepşi aksazırdelebi psikologi ur zaladobas kanitstiyan. Şedarebit tabaliye fizik uri zaladobis paktebi. Bagabagabiz didinac ili funkcionirabs ara satanado infrastrukturul da sanitarul higienur pirobepşi. Bavşta uplebirim dgomari obaze sakhalxo damtsvelis morig biuletenshia saubari. Საბავშვო ბაღების აღსაზრდელთა ნაწილი მნიშვნელოვან ფსიქოლოგიურ ძალადობას განიცდის, შედარებით დაბალია ფიზიკური ძალადობის ფაქტები. ბაღების დიდი ნაწილი ფუნქციონირებს არასათანადო ინფრასტრუქტურული და სანიტარულ-ჰიგიენური გარემოს პირობებში. Xulosi საბავშვო ბაღებში არსებულ პრობლემებს იცნობს Xulos მუნიციპალიტეტის გამგებელი. ბესიკ ბაუჩაძის განმარტებით განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობა სოფელ დიოკნისსა და ხიხაძირის საბავშვო ბაღებში, რომლებიც წინა ხელისუფლების დროს აშენდა. გამგებლის თქმით, ახალი ბაღების მშენებლობა დაწყებულია. დიოკნისის მიმართულებით თემში ვაშენებთ ღურტაში ევროსტანდარტების ბაღს, ეს გარკვეულწილად მოხსნის იქ სიმჭიდროვეს. გარდა ამისა, მომავალში ჩვენ გეგმავთ ამ თემში კიდე ერთი ბაღის მშენებლობა და ვცდილობთ რომ აქ ფართი გამოთავისუფლდეს და შესაბამის სტანდარტებში ჩაჯდეს. რაც შეეხება ხიხაძირს, უკვე დღე-დღეზე გამოცხადდება ტენდერი, იქაც სარემონტო სამუშაოები დაიწყება და ყველაფერი იქნება შესაბამისად სტანდარტში მოცული. ბიულეტენში ბავშვთა უფლებრივი მდგომარეობის გარდა აჭარა კიდევ რამდენიმე პრობლემის გამო მოხვდა. მაღალმთიან რეგიონებში სახალხო დამცველის შეხვედრების შედეგად გამოიკვეთა, რომ ქალთა მიმართ ძალადობის საკითხი დღემდე ტაბუდადებულ თემად რჩება. მასზე არ საუბრობენ და შესაბამისად იდენტიფიცირებულ შემთხვევათა რაოდენობა კვლავ მცირეა. Ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახური ძალადობის თემა კვლავ ტაბუდადებულ საკითხად რჩება. მასზე არ საუბრობენ და შესაბამისად იდენტიფიცირებულ შემთხვევათა რაოდენობა კვლავ მცირეა. ადრეულ ასაკში ქორწინების მაჩვენებელი წინა წლებთან შედარებით შემცირებულია, ხოლო იძულებითი ქორწინების შემთხვევებს საერთოდ არ აქვს ადგილი. Ქალთა და ოჯახში ძალადობის მაღალ მაჩვენებელს ორგანიზაცია მეჯლისში ქართულ ტრადიციებს, ადრეულ ასაკში ქორწინებას და ცნობიერების დაბალ დონეს უკავშირებენ. Ადრეულ ასაკში ბიჭსაც და გოგოსაც ისინი არ არიან ზრდასრული იმისთვის, რომ ოჯახი შექმნან, არ არიან იმისთვის მზად, როგორ პირობებში უნდა გაზარდონ მათ შვილები. Აი ამის შემდეგ მათ როცა ეღვიძებათ ეს გრძნობები ოჯახის მიმართ სიყვარული თუნდაც იგივე პასუხისმგებლობა ოჯახის მიმართ, უკვე მერე მათ შორის ხდება გაურკვეველი სიტუაცია, რომელიც მიდის ძალადობამდე, იგივე ლოთობა, იგივე ოჯახში უყურადღებობა და რომელსაც მერე მოყვება ფიზიკური შეურაცხყოფაც კი ხელით. სახალხო დამცველის ყოველთვიურ ბიულეტენში აჭარაში მშენებარე ჰესებზე დასაქმებულების პრობლემაც მოხვდა. დოკუმენტში მთის კანონის როლ მიღებაზეც არის საუბარი.